მოსამოცად ვიყავით იერუსალიმში. და როცა შევედი ჯვრის მონასტერში, მე ვთხოვე, რომ არ დაენახა არავის და იყო დაფნის ხე. იქ ხე ეს პატარა ენერგია, აი ამ ხელა სადაც 15 სანტიმეტრი ენერგია იყო და უცბად ამოვთხარეთ, გადავდივით მე იქიდან იორდანიაში. გადავიტანეთ ეს იორდანიის წყალში ნესტიანი სველი იმებით, ნაჭრებით რაღაცები შევინახეთ და იორდანიიდან გადმოდივართ, ებრაელი მესაზღვრე არ მატარებს. ბიჭო, აუხსენი, რომ ესია ქართველი ვარ, ქართული მონასტერი საქართველოში მიმავალ რა არის ეს პატარა ენერგია რა. იორდანი აქედან გადავიტანე არაბმა ხმა არ გაცდა და ებრაელი უარს მეურნეები მეთქი და დიდი ხმა ფესტი და უთხრა დაგიჩოქებ მეთქი, როგორც კი უთხრა დაგიჩოქებ მეთქი და წავედი დასაჩოქება, მაშინ მითხრა, რომ არა, რაზეა ლაპარაკია, წაიღეო და აი წამოვიღე და ამხენ, მაგრამ ეს რო ხმა მაგლა ვთქვი ლექსო, იმის მერე ვიტეხავე ტოტებს რა. არ უნდა მეთქვა რა. უკვე იმ ხელა ვერაფერს დააკლებენ. ო, სადამდე? რამდენი წელი იქნება, მამა? 4 ალბათ. კაი კაცო, ამ ხელა ისა განსადია. ეტყობა ნაკურთხია სხვანაირად. ქრისტე ეტყობა ჯვარცმაულის. ერთი მე იქით ვავაშე მეორეს, ერთი უკან მოყუჩებული მაქვს, ნახე არა ჩანს. აა, ორია. ორია. ის გადანახულია. ის გადანახული მას ის უნდა გადავდგა. აბა ქალაქში ეს რა კარგია, იცი? ქალაქში რო დაიდგა საერთო სასუფთავებს ყველაფერს. ეს საცხვია რომ უნდა.